Ucraurii da finanțează gamțiurul obastând dacă au șirebit cartul iot sneba saga non deblo inițiativa zara din strategia canu procedură rogoria politicuri șepa sebebi. Nica Guaramia șefului poziție de televiziis politicuri miznebistuis gamo ca nebis ki deverti da stori martveli gundistuis. Მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 17-ზე. Უცხოური დაფინანსების გამჭვირვალობასთან დაკავშირებით ქართული ოცნების საკანონმდებლო ინიციატივას, როგორც მოსალოდნელი იყო ოპოზიცია ხმაურით და კრიტიკით შეხვდა, მართველი გუნდი კი დამატებით განმარტებებს აკეთებს და ოპოზიციის კრიტიკას უსაფუძვლოს უწოდებს. მეგინ არსავიძემ მოისმინა პოლიტიკური შეფასებები და ისახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. Საპარლამენტო უმრავლესობის წევრები განმარტავენ, რომ მესამე სექტორის ფინანსები სულ უფრო გაუმჭვირვალე ხდება. აქვე აღნიშნავენ, რომ გაუგებარია, რატომ არის ოპოზიციისთვის და არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის დონორების მიერ გამოყოფილი თანხების საჯაროობა პრობლემა. დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ აღნიშნა, რომ გამჭვირვალობისკენ სახელისუფლებო გუნდის მოწოდებები უშედეგო აღმოჩნდა და ახლა საჭიროა კანონის მიღება. ჩვენ ერთი წლის განმავლობაში ვცდილობდით დონორებთან გვესაუბრა იმ პირობაზე, რომელიც მათგან იყო, რომ დაფინანსება ყოფილიყო გამჭვირვალე, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ შედეგს ვერ მივახცეთ. Ასვათ იმისა, რომ უფრო გამჭვირვალე ყოფილიყო დაფინანსება უცხოური საქართველოში, პირიქით გაიზარდა ფარული დაფინანსება რადიკალური ჯგუფების, ფარული დაფინანსება პარტიების. Აღარ არის უკვე საუბარი, რომ არის გამოწვევა გამჭვირვალობის. Ეს გამჭვირვალობა უკვე ისეთი მაღალი რეგისტრის ტერმინია ამ მდგომარეობისთვის. Ეს არის ჩვეულებრივი დამალვა უცხოური ფულისა, რომელიც შემოდის აქ იატა ქვეშ და რომელიც იხარჯება პარტიებში და იხარჯება რადიკალურ ჯგუფებში. Ვერაფერს ვერ ამბობენ არგუმენტებს. Ერთადერთი ეს არის, რომ გამოიყენონ ის ბნელი მეთოდები პროპაგანდის, რომ დაიწყონ ისო დაბრენდვა კანონის, ისე რომ შინაარსზე არის საუბრო, მაგრამ ეს აღარ გამოუვათ. Თუ კი მათ რამე სათქმელი აქვთ, შემოვიდნენ დისკუსიაში და თქვან, მაგრამ საქმეც იმაში, რომ სათქმელი არაფერი აქვთ, ხედავთ კიდე მცდელობას ისტერიისა, მაგრამ საზოგადოება მის ყველაფერი კარგად იცის და თავს არ მოატყუებინებს. არანაირი საერთო აღნიშნულ გამჭვირვალობის კანონს არ აქვს იმ რუსულ კანონთან, რომელზეც არის საუბარი. Საერთოდ არანაირი შეხება არ აქვს, ეს არის საზოგადოების მოტყუების მცდელობა. Მიზანმიმართული სიცრუის გავრცელება. Არგუმენტი არ აქვთ. Აი დააკვირდით, რომ შეხვიდეთ დისკუსიაში, არგუმენტი არაფერი არ აქვთ, თუ რატო არის პრობლემა აღნიშნული კანონი, ან რა საერთო აქვს რუსულ კანონთან. Ჩვენ ხო გვინდა ევროპა? ხო ხარს უჭერთ გამჭვირვალობას? Მოვითხოვთ ყველასგან ამას და რატომ არ უნდა იყოს გამჭვირვალე მაგალითად იმ არასამთავრობო ორგანიზაციების გრანტები და მიღებული შემოსავლები უცხოეთიდან, რომელსაც ისინი იღებენ? Უცხოური გავლენის გამჭვირვალობასთან დაკავშირებულ კანონპროექტზე უცვლელია ოპოზიციის რიტორიკა. ოპოზიციის განცხადებებში გასულ წელს განვითარებულ მოვლენებს ისიც გვახსენებს, რომ კანონპროექტს ისევ უარგუმენტოდ უწოდებენ რუსულს. Ისევ საუბრობენ პროტესტსა და აქციებზე. Მიზანი ამ კანონპროექტის, რუსული კანონის მიღების არის, რომ ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა შეწყვიტონ საქართველოს დახმარება დემოკრატიის გამტკიცების პროცესში, შესაბამისი გრანტების და პროექტების განხორციელება. ერთი სიტყვით, საქართველო კვლავ რუსულ კუთხეში მიიმწვდიონ. დაჩქარებული წესით ეს კანონპროექტი არ მიიღებაო. ეს არის ხაფანგი, მეგობრებო. Ივნისში იგეგმება მისი მიღება ევროპის ჩემპიონატის განმავლობაში. სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შევძლებთ უგულშემატკივროთ ჩვენს ნაკრებს ევროპულ ოჯახში და ასევე შევძლებთ, რომ დავიცვათ ჩვენი ევროპული პერსპექტივა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ქუჩებში თუნდაც. Რეაგირება იქნება ჩვენ განხილვაში არ მევიღოთ მონაწილეობას. ქართულ ოცნებას უნდა ჩაანაცვლოს სინამდვილეში პრობლემა და ხალხს უთხრას, რომ უცხოური დაფინანსება არის პრობლემა, როცა თავად წარმოადგენს თავარ პრობლემას ამ ქვეყნისას. Გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტს ვივამედიდან აკრიტიკებს მსჯავრდებული სააკაშვილი და ამბობს, რომ კანონის მიღების საშუალება უმრავლესობას არ უნდა მისცენ. Იმ კანონის, რომელიც არაერთ ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქმედებს. Პირდაპირ ეთერში მეგინ არსავიძე საუბრობდა. Სიტყვერი და ფიზიკური დაპირისპირებით დაიწყოს ხდომა პარლამენტში. Მიზეზი მართველი გუნდის გადაწყვეტილება გახდა, რაც გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტს პარლამენტში ინიცირებას გულისხმობს. ოპოზიცია პროტესტისთვის ემზადება და ამბობს, რომ ეს რუსული კანონია. უპასუხოდ რჩება მართველი გუნდის კითხვა, რომელი პუნქტია კანონში რუსული.
ლაპარაკებების გახსნის წინ კიდე დააბრუნდეთ რუსული კანონმდებლობა. ეს პოლიტიკური ძალა ხართ თქვენ. დაწყნარდით, ეხა დაწყნარდით. თქვენ გინდათ რომ დემოკრატია დაანგროთ ამ ქვეყანას. მომავალი წაართოთ, ეს პოლიტიკური ძალა ხართ თქვენ. დაანე რუსულ კანონს საქართველოს პარლამენტი არ იღებს. Arts a rătus, mi-u ეს პათეტიკა რაც გაგიგდა შარჩა, წელს არ გაგიგდა. Და ეს კანონი არის რუსული და ძახილის ნიშანი, წერტილი არის ძახილის ნიშანი. ეს არის ანტიქართული პროპაგანდა, რომელსაც თქვენ ახლა აქ ეწევით ქართულ პარლამენტში. ანტიქართულ პროპაგანდას და ამ ძახილის უფლებას არ მოგცეთ. ყველასთან გავთიშავ მიკროფონს, ვინც რუსულ კანონს გამოიყენებს ისე. ანტიქართულ პროპაგანდას დაანებეთ თავი. ნუატყუებთ ქართველ ხალხს, ნუატყუებთ. გაგივიდა ჩარშან, წელს არ გამოგივა. მეგობრებო, სიმშვიდე, თუ შეიძლება ხა არ გინდა, პროვოკაციებს აქვს ადგილი. სამარცხინო საქციელია, რამდენი უნდა ატყუოთ ქართველი ხალხი, ამდენი ძალა ძარღვების დაჭიმვა, ამხელა ტყუილები რა უდემდე უნდა აკადროთ, არ გსვენია? ანტიევროპული სად არის და პრორუსული სად არის, ვაინტერესებს თქვით, სად არის პრორუსული? თქვენ ხართ პრორუსულები, თქვენ ხართ რუსული ძალა, იმიტომ რომ თქვენ ფარავთ ზუსტად იმ დაფინანსებას, რასაც იღებთ და რაში ხარჯავთ. რომელია ერთი დამოუკიდებელი არასამთავრობო ორგანიზაცია, სირცხვილია თუ სხვა მისნაირი ორგანიზაციები, მოლოტოვის კოქტეილის ცროლელები, თუ ის სემინარები არის? მაინტერესებს პროევროპული ხალხს რო ასწავლით იარაღის ცროლას. თქვენ იღებთ ამ ფულს, თქვენ ხდებათ წილი პოლიტიკურ ორგანიზაციებს და ერთმანეთზე კუდებით ხართ გადაბული და ფინანსური კიდე არხებით და სწორედ ამიტომ არ გნებავთ რომ გამჭვირვალე იყოს და საზოგადოებამ გაიგოს საიდან მოდის და რაში ხარჯავთ. თქვენ აზიანებთ ჩვენს პროდასალურ მისრაფებებს. მარტო კანონი კი არა, თქვენ ხართ რუსული ხელისუფლება და საქართველოს მოქალაქეები და გასრულებენ. გაცდა, გაცდა ქალბატონო ანა, ხო ხედავთ, გაცდა. თქვენი დამაჯერებლობა არის ნულის ქვემოთ. რატოა რუსული დადეკლარირება გვითხარით? ესეთი სიბინძურე რატო ამოდის თქვენი პირიდან, როცა არც ერთი სიტყვა არ ეწინააღმდეგება არანაირ დემოკრატიულ ევროპულ სტანდარტს? ევროკავშირმა რო დაარეგისტრირა, ევრორეკომენდაცია რომ არის, რატომ არის რუსული? ჩვენი კურსი როგორ არის, სად არის, აგერ გიწერიათ კონსტიტუციაში, მაგრამ მოიშალეთ ეგ მონური ფსიქოლოგია, იმან თქვა და ასეა. Da, იმიტომ იმათმა დაარქვეს, ამან დაარქვა და იმიტომ ჯერ თქვენ თავმოყარეობა იქონიეთ, თქვით რა ხდება სინამდვილეში. გააფთრებული დაპირისპირება ამ თემის მიმართ არის ძალიან ანტიევროპული, იმიტომ რომ თქვენ საზოგადოების თვალში ახდენთ ევროპის დისკრედიტაციას, საერთოდ იმ ქვეყნების, ვინც აფინანსებენ. რომ თითქოს იმათ არ უნდათ, რომ ქართველმა ხალხმა იცოდეს რა დაფინანსებაა და რევოლუციურ გეგმებს ისინი უჭერენ მხარს. გამჭვირვალობა, ეს არის ევროპული სტანდარტი. და გამჭვირვალობა და რუსული, როგორც სიტყვები, არის ანტონიმები და მათ ვერანაირი საერთო დაკავშირი ერთმანეთთან ვერ ექნება. მაგრამ იმ ადამიანებისგან, ვინც ადამიანის უფლებების ევროპულ სასამართლოს უწოდებს რუსულ სასამართლოს, ცხადია, ჩვენ არაფერი არ უნდა გაგვიკვირდეს.
უცხოური დაფინანსების გამჭვირვალობასთან დაკავშირებით ქართული ოცნების საკანონმდებლო ინიციატივის დეტალებზე პარტიის აღმასრულებელმა მდივანმა ისაუბრა. მამუკა მდინარაძის თქმით, კანონპროექტი პარლამენტში ინიცირებული იქნება ზუსტად იმ ტექსტით, როგორითაც ჩარშანი იყო. Ერთადერთი განსხვავებით, კანონპროექტში ტერმინი უცხოური აგენტი შეიცვლება უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაციით. მდინარაძის განცხადებით, ეგრეთ წოდებული სამოქალაქო სექტორი რჩება ყველაზე გაუმჭვირვალეს სექტორად საქართველოში. Შესაბამისად, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოწვევა სახელმწიფოს უსაფრთხოებისთვის. Მისივე თქმით, საზოგადოებამ ნახა და გაიგო, რომ ორგანიზაციები, რომლებიც რევოლუციური პროცესების ეპიცენტრში იდგნენ, სინამდვილეში არა ქართველი ხალხის, არამედ უცხოური ძალის ინტერესების წარმომადგენლები არიან. Უცხოური ძალის მიერ დაფინანსებული კონკრეტული ორგანიზაციები კი რადიკალურ ოპოზიციურ პარტიებთან ერთად კლავაც რჩებიან რადიკალიზმისა და ეგრეთ წოდებული პოლარიზაციის მთავარ წყაროდ საქართველოში. Ერთადერთი მოთხოვნაა კანონის, რომ უცხოური დაფინანსება თუ 20%-ზე მეტი აქვს მედია საშუალებას NGO-ს, ამ შემთხვევაში მას მომდევნო წლის იანვარში უწევს დეკლარაციის შევსება და შეტანა საკუთარი ანგარიშების. Რა მიიღო და რაში დახარჯა? Მეტი ამ კანონში არაფერი წერია და წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ამას არ გააკეთებს, ჯარიმდება გარკვეული თანხით. Წარმოუდგენელია, რომ რუსული კანონი დაარქვას რომელიმე ელჩმა იმ კანონს, რომელსაც განიხილავს თავად ევროკავშირი. Ჩვენ გვაქვს იმისი ძალა და დამოუკიდებლობის ის ხარისხი, რომ ქართველ ხალხს უთხრათ, რომ თუ ტყუილს იტყვის, ვინც არ უნდა იყოს და მით უმეტეს მეგობარი ქვეყნის პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენელი თუ ტყუილს ეტყვის, იმისი ძალა გაგვაჩნია საბედნიეროდ უკვე, რომ უთხრათ, რომ ეს არის ტყუილი. ეროვნული თავმოყარების ხარისხიდან გამომდინარე უნდა ვუთხრათ, ვინც არ უნდა, რაც არ უნდა თქვას, წმინდანების დონეზე არავინ უნდა ავიყვანოთ. ეს ადამიანი არცელებს არასწორ ინფორმაციას. Არც ერთი ფიზიკური პირი ამ კანონში არ შეიძლება. Არც ერთი ფიზიკური პირი. Ეს არის ორგანიზაციების ვალდებულება, რომ დაადეკლარირონ თავიანთი შემოსავლები და ხარჯები, როგორც ნებისმიერი ჩვენგანი ამას ვაკეთებთ. Არც ერთ ფერმერს, არც ერთ სტუდენტს, არც ერთ ფიზიკურ პირს ეს არ ეხება. ეს იყო ტყუილი, მთავარი ტყუილი, რაც ამ ადამიანებმა აკადრეს საზოგადოებას. მთავარი ტყუილი ეს იყო. Სტუდენტებს უთხრეს, რომ თქვენ გეხებათო. Რა შუაში იყო სტუდენტი? ეხება ორგანიზაციებს. წარმოდგენა არ ჰქონდათ ადამიანებს, რა კანონზე იყო საუბარი. უბრალოდ აღშფოთნენ იმის გამო, რომ ეს კანონი თითქოს იყო რუსული. მეტი არავის არაფერი არ მოუკითხავს, არავის არაფერი არ წაუკითხავს. Იყო პირობა, რომ ფინანსები დაფინანსება იქნებოდა გამჭვირვალე. Და ამის ფონზე, ამ დაპირების ფონზე, გამჭვირვალე კი არ გახდა. Კიდე უფრო გაუმჭვირვალე გახდა და კიდე უფრო შავი გახდა ის ფული, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით შემოდიოდა ქვეყანაში. ნიკა გვარამია თქვა, რომ მიზნობრიობის გარეშე მიწეს გრანტი, ეს ხო ტყუილია. Ესე იგი, რამდენად გააშავა ფული? თქვა, რომ დიახ, გასკდით გულზე, მიზნობრიობის გარეშე დაგვიმტკიცდა გრანტი. Ანუ უკვე აღარც ერიდებოდნენ. გვარამიას ტერმინი ერთ-ერთია ათასობით იმ ასე ვთქვათ თავხედური დამოკიდებულებიდან, რაც დაფინანსების მიმღებებს ჰქონდათ. ამ შემთხვევაში მან გამოხატა მაინც გულწრფელად და სხვები უბრალოდ აიგნორებდნენ თემას. მათი მთავარი სლოგანი იქნება არა რუსულ კანონს, მაგრამ ისინი საზოგადოებას ვეღარ მოატყუებენ. ჩვენ ვართ პასუხისმგებლები ყველაფერზე, რაც ამ ქვეყანასთან დაკავშირებით მოხდება და ცალფეხზე დგომით ვერ მივაღწევთ შედეგებს. ორ ფეხზე დგომით მივიღეთ კანდიდატის სტატუსი და ასევე გავაგზავნეთ ურთიერთობას ჩვენ მეგობრებთან. უკიდურესი პროვოკაციების რისკებს დავაზღვევთ, მათ შორის საინფორმაციო თვალსაზრისით და პოლიცსაბჭოს ყველა წევრი, მათ შორის საპატიო თავმჯდომარე საქმის კურსია დეტალურად და იზიარებს ამ განცხადების პათოსს სიტყვასიტყვით. ყველანი ვართ ერთ აზრზე. გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი 11 მუხლს მოიცავს. უცხოურ ძალად მიიჩნევა უცხო სახელმწიფო, უცხო ქვეყნის ფიზიკური ან იურიდიული პირი. კანონი კი შეეხება არა სამეწარმეო იურიდიულ პირს და მედიას, რომლის შემოსავლის 20%-ზე მეტი უცხოეთიდან არის. პროექტი არ ეხება სპორტულ ფედერაციებს. ორგანიზაციები ვალდებულები იქნებიან ყოველი წლის იანვარში წინა წლის შემოსავლების და ხარჯების დეკლარაცია იუსტიციის სამინისტროში წარადგინონ. იმ შემთხვევაში, თუ დეკლარირებას არ მოახდენენ, მხოლოდ ჯარიმაა გათვალისწინებული 25,000 ლარი. თუ მაინც არ წარადგენს ორგანიზაცია დეკლარაციას, ჯარიმა გათვალისწინებულია თვეში ერთხელ 20,000 ლარი. კანონის მიღების შემდეგ ორგანიზაციები, რომელთა შემოსავლების 20%-ზე მეტი 2023 წლის მონაცემებით უცხოეთიდან იყო, ვალდებული იქნებიან კანონის ამოქმედებიდან სამ თვეში წარადგინონ 2023 წლის დეკლარაცია.
Hagaši საერთაშორისო კონფერენციაზე ქრონიკის გამოჩენის შემდეგ ზურაბადეიშვილი კამერას დაემალა საქართველოში მძიმე დანაშაულებში ბრალდებულმა და მსჯავრდებულმა ცენტრალური გასასვლელით აღარ ისარგებლა. Ადეიშვილი ჰააგაში უკრაინის გენერალურ პროკურორთან ერთად იმყოფება, რომელმაც სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული ფოტოების ნაწილი, სადაც ზურაბადეიშვილი ჩანდა, წაშალა. Რამდენიმე ფოტოზე კი ის ჩამოჭრეს. Პარალელურად საქართველოს პროკურატურა ნიდერლანდებს ზურაბადეიშვილის ექსტრადირებაზე მიმართა. Guards, რომელსაც თქვენ ახსენებთ, გვარებს და ზოგადად რომ მოგწონთ ამის კეთება, ყოველდღიურ რეჟიმში ქართველ ხალხს არანაირად არ აწუხებს არც ეს სახელი და გვარი და არც არა, პირდაპირ გეტყვით. Ამ სახელი და გვარის ხსენებით არც საწვავის ფასი იკლებს, არც ხელფასი იმატებს. Კიდევ ერთხელ ნიშნავს იმას, რომ ქართულ მოსებამ არაფერი არ გააკეთა გარდა პროპაგანდისა იმისთვის, რომ ადეიშვილის შესახებ ბრალდება ყოფილიყო სარწმუნო. ეს აღდგენილი სამართლის გჯერა. Მე რომ ჯერებოდა ეს ყველაფერი, ხმას არ მივცემდი ქართულ ოცნებას 2012 წელს. ძალიან ძიმე არის ამ სურათის ნახვა, როდესაც ჰააგაში, რომელიც მართლმსაჯულების დედაქალაქად ითვლება, ადამიანებთან ერთად, რომლებიც მართლმსაჯულების და კანონის უზენაესობის სფეროში მუშაობენ, ხედავთ კრიმინალს. აღიარებულ კრიმინალს, რომელსაც ხუთ სხვადასხვა საქმეზე მიჯილი აქვს ჯამში 18 წელი, ადამიანი, რომელსაც შექმნა წამების სისტემა საქართველოში, არათუ თავისუფლად გადაადგილდება, მას ხელს ართმევენ და ხვდებიან სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლები. ეს არის სწორედ ეს ფარისეულობა, რომელიც სამწუხარო არის ზოგიერთი წარმომადგენლის მხრიდან. მანამდე ბრიუსელში როცა იყო, თუ თქვეს, რომ ეს იყო უკრაინული დელეგაცია და არ იცოდნენ, ვინ იყო იმ შემადგენლობაში, ამ შემთხვევაში ევროკომისიის ორგანიზებული თანაორგანიზატორი იყო და რა თქმა უნდა, მან კარგად იცოდა ევროკომისიამ, ვის იწვევდა ამ კონფერენციაზე. როდესაც იქ ხედავენ ადამიანს, რომელიც არის აღიარებული კრიმინალი, და ამ ადამიანს შემდეგ იწვევენ კონფერენციაზე მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით, ადამიანს, რომელიც არის ყველაფერი გარდა მართლმსაჯულებისა, არის ანტიპოდი საერთოდ მართლმსაჯულებისა, ეს რა თქმა უნდა არის ძალიან იმედგამოცხრებელი და შეიცავს ფარისევლობის ნიშნებს. ჰააგაში, როდესაც ადეიშვილი სამართლიანობის აღდგენას და ზოგადად სამართლიანობის თემას ეხება, იქნება ეს ჰააგაში, იქნება ნებისმიერ საერთაშორისო ფორუმში და ნებისმიერ წრეშიც კი არაოფიციალურ შეხვედრაზე, ეს არის სირცხვილი, სამარცხვინოა. Da, ფიქრობ, სრული ილუსტრაცია მოხდა იმისა, რომ ეს მართლაც სამარცხვინოა და უკვე ოფიციალურ დონეზეც საკმაოდ სერიოზულად შეაფასეს, ალბათ უკრაინაში, რომელიც დისკრედიტაციას ახდენს ზოგადად მათი დელეგაციის. სწორედ ამიტომ იგი გადამალეს ფოტოებიდანაც, გადამალეს ნებისმიერი შეხვედრის პერსპექტივას ჩამოაშორეს და ამას ქვია სწორედაც აღიარება იმისი, რომ სამარცხვინო ადამიანი, დამნაშავე ადამიანი ყავს დელეგაციაში. აი ეს ჟესტით მათ შორის, რომ ოფიციალურად ეხა არაჩვენებენ და რა თქმა უნდა კულუარებში ის მაინც იქნება, ზუსტად ამას ნიშნავს, რომ მათ იგრძნეს როგორც ჩანს, რომ იქცევიან არასწორად, მინიმუმ არამეგობრულად, თუ არა არასამართლიანად. ადეიშვილი უნდა გადაეცეს საქართველოს. ამერიკის საელჩო წარმომადგენელსა და მართლმსაჯულების მიმართულების კურატორ ნატა წნორიაშვილს ფავორიტ მოსამართლეთა პრივილეგირებული ჯგუფი ჰყავს, რომელიც სასამართლოში ეგრეთ წოდებული ვეტინგის მომხრეთა ჯგუფს წარმოადგენს. სხვადასხვა დროს სხვადასხვა ქვეყანაში გადაღებულ ფოტოებში ჩანან ვეტინგის მხარდამჭერი მოსამართლეები, რაც მართველი გუნდისთვის კიდევ ერთხელ მკაფიოდ ადასტურებს, რომ ათამდე მოსამართლე სასამართლოში უცხო ქვეყნის ინტერესებს ატარებს. Კიდეთ მანამ სადამ ლაშა ჭიკვაძის საკითხზე არ იქნება დამაჯერებელი ღია განმარტებები გაკეთებული, რა თქმა უნდა არსებობს აღქმა, რომ ასეთი სახის პროექტები და პროგრამები გამოიყენება მოსამართლეებზე ზემოქმედებისთვის წახალისების თუ დაჯის ორივე მხრივ და ეს რა თქმა უნდა არის არასათანადო და აკრძალული ჩარევა უცხო ქვეყნის მართლმსაჯულებში. კონკრეტული მოსამართლის ქცევაში არ უნდა იყოს ისეთი ნიშნები, რომელიც ობიექტურ დამკვირვებელს დააფიქრებს და კითხვის ნიშნებს გააჩენს მის პიროვნებასთან დაკავშირებით, თუ რას ემსახურება მისი განცხადებები, მისი კონკრეტული ვოიაჟი, საქმიანი ვიზიტი იქნება ეს, თუნდაც დაფინანსებით, ამაში პრობლემა არ არის. მაგრამ როდესაც კონკრეტულ საკითხზეა საუბარი, როდესაც დემონსტრაციულად წარმოაჩენ სიტუაციას, რომ თითქოს ვიღაც კეთილს ინიციერია და შენ თვითონვე შეგაქვს შენი კოლეგების კეთილს ინიციერებაში ეჭვი, ისე რომ არ გაქვს თან არგუმენტები,
არ გაქვს ფაქტები და ამას საუბრობ, ეს აჩვენს სერიოზულ კითხვის ნიშნებს, ობიექტურ დამკვირვებას, აფიქრებინებენ, რომ ეს კონკრეტული პირი თავის საქმიანობის ფარგლებში ვერ იქნება ვერც დამოუკიდებელი, ვერც მიუკერძოებელი და კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებითაც დიდი ალბათობით შეიძლება იყოს ტენდენციური. რაც დრო გადის, მით უფრო აშკარა ხდება, რომ უცხოური ძალები პირდაპირ საჯაროდ ებრძვიან ქართულ სუვერენიტეტს და ქართულ მართლმსაჯულებას. Პირდაპირ უნდათ რომ წაიღონ მართლმსაჯულება და უკვე რამდენიმე თვე აღარ მალავენ, თუ ადრე მალავდნენ, რომ უნდათ თვითონ დანიშნონ მოსამართლეები. ქართული მართლმსაჯულება უნდა დაკომპლექტდეს საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად და არა უცხოური ძალების შესაბამისად. თავდასხმა მოსამართლეებზე, რომლებიც სასწავლო ტურებით გადიან დემოკრატიულ ქვეყნებში, კიდევ ერთხელ ნიშნავს იმას, რომ მათ ეშინიათ მოსამართლეების გაბედულობის, რომლებსაც არ გააჩნიათ პრობლემა შემოწყვეს მათი კეთილსინდისიერება. Partidul CFC Kalta Kotirabis Gaukmebis Sakitxi plenarul xdomaze pirveli mosmenit ganixiles kanonproektsem sjeloba politikuri debatebis fonze tsarimarta. Genderuli kvotirabis gaukmebis iniciatori girchia, romelsats saparlamento umrolesoba mkhars ucers. Opozitsia tsrulebebs kalta uplebebis chrilshi ganixilavs. Proektis avtorebi ki kolegebs terminologiashi garkvelas urcheven. Sakartvelos partiebshi ar aris iseti shida demokratia, sadats შეიძლება რომ ქალმა თანასწორობის პრინციპით მიაღწიოს იმას რა კომპეტენციას და რა პროფესიონალიზმიც აქვს. მე გულწრფელად რომ გითხათ ამ დარბაზში ქართული ოცნების ძალიან ბევრი ქალი მირჩევნია, ქართული ოცნების ძალიან ბევრ კაცს. ქალები განსაკუთრებით არ მოგცემთ უფლებას რომ ამ ქვეყნის მომავალი დაასამაროთ. ქალბატონო ხატია, ვინაიდან ასეთი პათეტიკა ქონდათ უმრავლესობის სიმართლე, ერთ ფაქტს შეგასწორებთ. თქვენ სამშობლოს, ამ ქვეყანას ერთხელ უკვე პასპორტი ესროლეთ სახეში, მიატოვეთ ამ ქვეყნის მოქალაქეობა თანამდებობის გამო უკრაინაში. გახსოვთ ხო ეს? ხო გახსოვთ? ხო და ეხლა აი ეს არის თქვენი გაგება პატრიოტიზმის. თანამდებობის გამო მოქალაქეობა დატოვეთ. თანამდებობის გამო მიაგდეთ მოქალაქეობა და შემდეგ ითხოვდით რომ დაბრუნებოდა ეს ყველაფერი. ამიტომ პატრიოტიზმის გაკვეთილებს თქვენგან ვერ მივიღებ. ამ პარლამენტმა გათელა მისივე პოლიტიკური გუნდის ქალების უფლებები, რომლებიც გამოდიოდნენ ქალთა უფლებების დაცვის სახელით აი ამ ტრიბუნიდან და საუბრობდნენ იმაზე რომ კვოტირება არის პროგრესი, ქალების უფლებების დაცვა. ამ კანონის გამოტანით თქვენ ცდილობთ რომ მოკლათ ორი ნაბიჯი 9-დან, ეს არის გენდერული თანასწორობა და ადამიანის უფლებები. თამუნა კორზაიას და ანუ ნასუშილს ჰქონდა ნაკლები პრობლემა გაქვთ სიტყვების შინაარსში. უფლებები და პრივილეგიები განსხვავებული სიტყვაა. აი სანამ ამ ორ სიტყვას შორის შინაარს ვერ გაარჩევთ, არაფერი არ გამოვა. აზრი არ აქვს ლაპარაკს, ხვდებით? აი ჩვეულებრივი ელემენტარული გრამატიკის თუ ლოგიკის ამბავია და როცა თქვენ პრივილეგიებს უფლებებს ეძახით, ნუ რა ვიცი, მაშინ რა ვიცი, დედამიწას დავარქვათ ვაშლი. როდესაც ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ და შემოვიღეთ დროებითი ნორმა, ამ დროებითი ნორმის შემოღებით ჩვენ პარტიების თავისუფლება შევზღუდეთ. თქვენ მოგეხსენებათ საქართველოს კონსტიტუციის მესამე მუხლის მეოთხე პუნქტი, რომელიც განსაზღვრავს პარტიების საქმიანობის თავისუფლებას. ეს არის კონსტიტუციური სტანდარტი. თუმცა ჩვენ მივიჩნიეთ ეს გამართლებულად მხოლოდ და მხოლოდ იმ დათქმით, რომ ეს იყო დროებითი ნორმა. შესაბამისად, ჩვენი მიზანია, რომ შიდა პარტიული დემოკრატიის განვითარებას შემდგომში შეუწყოთ ხელი და პარტიების თავისუფლება ისევ დავაბრუნოთ და ეს შეზღუდა მოიხსნას. პარლამენტში ეკონომიკის მინისტრს უსმენენ. ამ წუთებში ლევან დავითაშვილი საკანონმდებლო ორგანოში მინისტრის საათის ფორმატით იმყოფება. ეკონომიკის მინისტრის მოხსენების დასრულების შემდეგ მინისტრი უპასუხებს დეპუტატების შეკითხვებსაც. საქართველომ 21-22 წლებში ორნიშნა ეკონომიკური დაჩვენა, ეს 23 წელსაც გაგრძელდა მაღალი ეკონომიკური მაჩვენებელი. ამავე დროს ეს წელი რეკორდულად გამოირჩეოდა სხვა მიმართულებებით, მაგალითად უმუშევრობა ისტორიულ მინიმუმამდე შემცირდა, ასევე დაფიქსირდა რეკორდული მაჩვენებელი დასაქმების კუთხით, ინფლაცია იყო ნაკლები, როგორც კანდიდატ ქვეყნებში, ისე ევროკავშირის სხვა ქვეყნებთან შედარებით, რეგიონულ ქვეყნებთან შედარებით.
pandemia de naționale blocs pildă prima ușoară investiție, ma 17 metri teruam, iată de procente de gada acerba, asta turismul din șerab mirebulișe măsăvaliți. Kaiser Dada, 17 მთელი 3 % ეს რეკორდული მაჩვენებელი იყო. ჩვენი მოლოდინით და პროგნოზებით ეს დადებითი დინამიკა მიმდინარე წელსაც უნდა გაგრძელდეს. პოსტპანდემიურ პერიოდში ჩვენმა ქვეყანამ აჩვენა 21-23 წლებში ეკონომიკის 9-17%-იანი ზრდა, რაც გამოირჩეოდა ფართო რეგიონის ქვეყნებთან შედარებით. Tbilisi meria 12 metro sadguris ganakhlebas iqebs sheitsvleba 3 da ganakhldeba eskalatorta umravlesoba proekti Evropis rekonstruktsiis bankis khelshetsqobit khortsieldeba da misi jamuri ghirebuleba 55 milion evroze metia tenderi ukve gamotskhadebulia da masshi monatsileobis survili 11 ma saertashoriso kompaniam gamotkva. Ჯამში დაახლოებით 55 მილიონი იქნება ევრო გამოყოფილი ამ პროექტის განსახორციელებლად, სრულად განახლება 12 მეტროსადგურის ინტერიერი, შეიცვლება 3 და მოდერნიზდება, ჩაუტარდება 30 ესკალატორს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის გაუმჯობესდება მეტროსადგურების ხელმისაწვდომობა, განახლება სადრენაჟე ვენტილაციის ხანძარსაწინააღმდეგო მგზავრთა საინფორმაციო და სატელეფონო კავშირის სისტემები, ასევე ამ პროექტის ფარგლებში შეიცვლება ესკალატორებისა და ელექტრომექანიკური დანადგარების საკონტროლო და მართვის პანელები, მომზადდება პროექტები დანარჩენი მეტროსადგურების რეაბილიტაციისთვის. Წერეთლის გამზირის რეაბილიტაცია დასრულდა, მერმა ჩატარებული სამუშაოები ადგილზე დაათვალიერა. კახაკალაძის თქმით, გამზირის რეაბილიტაცია მოიცავდა მათ შორის სატრანსპორტო დაგეგმარებასაც. ინფრასტრუქტურული სამუშაოები 27 მილიონი ლარით დაფინანსდა. Გამოიცვალა მიწისქვეშა კომუნიკაციები, ამ პროექტის ფარგლებში ახალი განათების ბოძები დამონტაჟდა, ასევე მიწისქვეშა ნარჩენების ურნები განთავსდა, გამწვანებით სამუშაოები იქნა ჩატარებული, რომელიც დღესაც გრძელდება, საგაზაფხულო გამწვანებით სამუშაოები, რაც კიდევ უფრო ალამაზებს აღნიშნულ გამზირს და მიხარია, როგორც სამქალაქო მცხოვრებ ადამიანს, რომ კიდევ ერთი მოწესრიგებული, რეაბილიტირებული გამზირი, წერეთლის გამზირის სახით შეემატა ჩვენს დედაქალაქს. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ თბილისში რუსთავსა და ჩხოროწყუში ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 8 ადამიანი დააკავა, ისინი წარსულში ნასამართლები არიან. გამოძიები დადგინდა, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქესა და ერთ ადამიანს შორის სამშენებლო ბიზნესიდან გამომდინარე ფინანსური დავა წარმოიშვა, სადავო თანხა შეადგენდა 130 000 ლარს. ამავე კომპანიაში დასაქმებულმა დახმარება აღუთქვა უცხო ქვეყნის მოქალაქეს და ფულის ეგრეთ წოდებული ქურდული წესით ამოღების მიზნით კრიმინალურ ავტორიტეტებს მიმართა, მათ შორის თავის შვილს. კრიმინალურმა ავტორიტეტებმა საქმის კურსში ჩააყენეს ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები ნიკა გითოლენდია და ნოდარ შუკაკიძე. Შემდეგ ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევა მოაწყვეს და ერთ-ერთ მოდავე მხარეს მეორის ასევე თავიანთ სასარგებლოდ განსაზღვრულ დროში გარკვეული თანხის გადახდა დააკისრეს. უმცნობებრად ახლა რა ხდებოდეს? კაროჩე, გუშინ იყო ეს ჩვენთან და სპული აქვს 30000 შეჭმულიო გაროჩეს სმო. ყველა ობიექტი გაჩერებულია და მათ თაზო იწები არიან გუში ყველაფერი სმო და რეკავენ 24 საათი სმო. ხეს საიდანაც არ უნდა იყოს, არ ვიცი რა თუ ხა სმო. ეს ისეც ხებ თუ როგორ ზამთრო და რა ისინი ყველა ჩვენები გველოდებია სხვა ფული და გადასახო. ხო, მე აქვს არის. მაგას არ ეგო. შეხო, მაგას არ. მე შეკავე. შემოგებრო, მომისმინეს მაგ. გაროჩე, აუდიყავს რა აუდია მაგი. გაუძით რას პრაქტის ტერმინში. რამდენი შეიძლება გადაიყვანო რომ აი რო თქვა რომ აი ამ მანქანით ავიღებ დღეს ფას დავადებ ხვალე დილაზე გავყიდე. წელი არ გაიყიდო და დოცა გაიყიდო გამოყვანეთ. აგერა ყო რა პარათა ურიცხავ. 2000 ლარი უნდა ჩაურიცხო და მაქსიმუმ მომორჩენა ერთ ჩემ გექნება გასასტუმრებელი. რომელი? აი 3000 დოლარი რომელიც მე მაჩუქს. გამეცხო რომ მე ო განაპირობარო და მე კისკვით ავტებების ბოლოს გული უნდა მიმეტანა და მირეკავს 5000 დოლარს. ესე გადაწყვიტეს ორ პაკიზია საქმის კონსულტანტი შუკაკი. 3000 ლარი დაიღო მონასთან ერთად მივეცი 3000 ლარი და მე მეორე დღეს ჩაურიცხე 2300 ლარი ლონოს ანგარიშს. ტი ღამია ღამი ართვალი ადამი ხუჭი. გამო ბიჭო, ტიპებთან მივედი, დამეხმარეთ მეთქი, რომ ფული არ გადავიხადო ვიღაცა ხთან მეთქი და ამათო. თვითონ საქმე გამიკეთეს და ვაკეთ ფული მოთხოვოს. დავკადავდეს და რაც ფული არა გაქვს გადასახდელი, იქითო გაქაკეთ გადასახდელი.
დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოსა და ქუთაისის მერიის ორგანიზებით ქუთაისში დასაქმების ფორუმი გაიმართა. სამუშაოს მაძიებლებს შესაძლებლობა აქვთ ერთიან სივრცეში 35-ზე მეტი კომპანიის წარმომადგენლებს შეხვდნენ და 350-ზე მეტ ვაკანსიას გაეცნონ. ფორუმის ფარგლებში საგანმანათლებლო კუთხეც მოეწყო, სადაც ადგილობრივი უნივერსიტეტები და პროფესიული კოლეჯები ახალგაზრდებს სასწავლო პროგრამებს და ფაკულტეტებს აცნობენ. Ფორუმზე იმაზე მეტმა დასაქმებლობა მიიღოს მონაწილეობა, ვიდრე ჩვენ ამის მოლოდინი გვქონდა, რაც იმაზე მიუთითებს, რომ იმერეთის რეგიონში ვითარდება ადგილობრივი ეკონომიკა, დასაქმების ფორუმების მიმართ ჩნდება მეტი ნდობა და იქმნება უფრო მეტი და მეტი სამუშაო ადგილი. მონაწილეობა იყო ძალიან მაღალი, ადგილობრივი მოსახლეობა დაინტერესდა ამ ფორუმით, მობრძანდა ჩვენთან და ჩვენ ვართ დარწმუნებული, რომ ყველა უმეტესობა მათგანმა შეძლო მისთვის სასურველი ვაკანსიის პოვნა. დღეს ნამდვილად ბევრი ადამიანი არის წარმოდგენილი ფორუმზე, როგორც დასაქმებელი, ასევე დასაქმების მაძიებელი, რაც მიუნიშნებს იმას, რომ დასაქმების შესაძლებლობა ჩვენს ქვეყანაში არსებობს. Ცენტრალური ადგილობრივი ხელისუფლება მაქსიმალურად ცდილობს, რომ ხელი შეუწყო დასაქმების პროგრამებს, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი და ბევრი ახალგაზრდა იპოვის თავის შესაძლებელი სამსახურს. აქ ესეთი ამოძრავებული და მხთა სიტუაცია, კი ხედავთ, რამდენი ხალხია, ამათ შორის 90% მაინც სულ 50% დასაქმდეს, ალბათ ძალიან გახარებულები ვიქნებით ქუთაისელები და მოხარული ვარ მეც, რომ დამხვდა ესეთი ამბავი, რამდენიმე კომპანიას უკვე გავესაუბრე და არის დაინტერესება. ჯანდაცვის მინისტრი საქართველოში იაპონიის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს შეხვდა. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე მხარეებმა ორ ქვეყანას შორის არსებულ თანამშრომლობაზე ისაუბრეს. განიხილეს იაპონიის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოსა და სამინისტროს ერთობლივი პროექტები. მინისტრმა იაპონიის ელჩს ის პროგრამები გააცნო, რომლებსაც უწყება ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა განსახლების და ქვეყნის მოსახლეობის სოციალური დაცვის კუთხით ახორციელებს. გარემოს ეროვნული სააგენტო მოსახლეობას საქართველოში მოსალოდნელი ამინდის შესახებ აფრთხილებს სინოპტიკოსების პროგნოზით. დღის მეორე ნახევრიდან 4 აპრილის დილამდე საქართველოში მოსალოდნელია ძლიერი ქარი. საღამოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით შესაძლებელია სეტყვაც. Сами 4 საათიდან შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემოსული ცივი ხაერის მასები ამინდის ყვეთრ ცვლილებას გამოიწვევს. Ჯერ დასავლეთ საქართველოში აქ გაძლიერდება დასავლეთის მიმართულების ქარი, როგორც სანაპირო რაიონებში, ასევე მთიან და მაღალმთიან რაიონებში, გაწვიმდება უკვე უმეტეს რაიონში. Процеси შენარჩუნდება ხვალ 4 აპრილს დღის პირველ ნახევრამდე. გამჭვირვალობის კანონზე რამდენიმე წუთის წინ პრემიერ-მინისტრმა განცხადება გამოაქვეყნა. ირაკლი კობახიძე წერს, რომ ახალი კანონი დონორებს ეფექტიანად დააზღვევს მთელი რიგი უხერხულობებისგან. პრემიერის განცხადებით ევროპა ნიშნავს გამჭვირვალობას და ანგარიშვალდებულებას საზოგადოების წინაშე. Премьер-министрის პოზიციაზე ჩემი ერთ-ერთი პირველი გადაწყვეტილება სწორედ საქართველოს მთავრობის საქმიანობის სრულ გამჭვირვალობას უკავშირდებოდა. გადავდგით პრინციპული ნაბიჯი და პირველივე დღიდან საქართველოს მთავრობის ყველა გადაწყვეტილებას მყისიერად ვასაჯაროებთ. გარდა ამისა, ვთხოვე ყველა მინისტრს და სამთავრობო უწყებას უპასუხოდ არ დატოვონ მოქალაქეების არცერთი მოთხოვნა საჯარო ინფორმაციის გაცემის შესახებ. სრულად გამჭვირვალია ინფორმაცია სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლებისა და ხარჯების შესახებ და გასაკვირი არაა, რომ საქართველო მღია ბიუჯეტის ინდექსში მსოფლიოს ქვეყნებს შორის პირველი ადგილი დაიკავა. როდესაც მართალი ხარ და არაფრის გაფუჭება არ გაქვს განზრახული, გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულება არის საუკეთესო გზა მანკიერებისა და შეცდომების თავიდან ასარიდებლად. ჩემთვის სწორედ გამჭვირვალობა ნიშნავს ევროპულობას, გამჭვირვალობა კი არაევროპულობას. უკიდურესად არაევროპულია, როდესაც გამჭვირვალობის მინიმალურ სტანდარტს გაურბიხარ და წლიური ფინანსური დეკლარაციის გამოქვეყნებაც კი არ გსურს. ასე დროს აშკარაა, რომ რაღაცა საფუჭებ და ეს რაღაც გაქვს დასამალი.
მდგომარე. დარწმუნებული ვარ, ახალი კანონი დონორებს ეფექტურად დააზღვევს მთელი რიგი უხერხულობებისგან, რაც მათ მიერ დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციებისა და შესაბამისი მედია საშუალებების მხრიდან საქართველოში რადიკალიზმისა და პოლარიზაციის გაღვივებასთან, რევოლუციური პროცესების მხარდაჭერასთან, საარჩევნო ხმების პარალელური დათვლის გაყალბებასთან, ომის პროპაგანდასთან, ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელებასთან, საქართველოს ეროვნული და რელიგიური იდენტობის წინააღმდეგ მიმართულ ქმედებებთან და დეზინფორმაციის ხარჯზე სახელმწიფო ინსტიტუტების დასუსტების მცდელობასთან არის დაკავშირებული. ზემოაღნიშნული ქმედებების გათვალისწინებით გასაკვირი არა, რომ სოციოლოგიური კვლევების თანახმად არასამთავრობო ორგანიზაციები სარგებლობენ ყველაზე მცირე ნდობით სახელმწიფო და სოციალურ ინსტიტუტებს შორის საქართველოში. მხედველობაშია მისაღები, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებისა და შესაბამისი მედია საშუალებების ზემოაღნიშნული ქმედებები მათი დონორების რეპუტაციაზე უარყოფითად აისახება. მჯერა, რომ კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ ამ მანკიერების დაძლევაში მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს. არაევროპული ძალები, რომლებიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის არ მიღებას ლობირებდნენ, ცდილობენ თავს მოგვახვიონ ორეულისეული აბსურდი, რომ ომი არის მშვიდობა, შენება არის ნგრევა, წინსვლა არის უკუსვლა, ხოლო გაუმჭვირვალობა არის ევროპა. როდესაც ქართულ საზოგადოებას ცხოველების ფერმად განიხილავ და მისთვის ამ მასშტაბის სიცრუის მიყიდვას ცდილობ, აღარ უნდა გაგიკვირდეს, რომ იმ მწირნდობასაც კარგავ, რაც მანამდე ჰქონდა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩემთვის ევროპა ნიშნავს გამჭვირვალობასა და ანგარიშვალდებულებას საზოგადოების წინაშე. საქართველოს მთავრობამ უკვე დაამკვიდრა გამჭვირვალობის ევროპული სტანდარტი. ახლა კი დრო არა სამთავრობო ორგანიზაციები და მათი დონორებიც გაევროპელდნენ, რაშიც მათ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი უსათუოდ მნიშვნელოვან დახმარებას გაუწევს. ადიგენში მუსლიმური სალოცავის მოწყობის საკითხზე, რასაც წინ რამდენიმე კვირის წინ ქრისტიან და მუსლიმთემ შორის ინციდენტი უძღოდა, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაში რელიგიის სააგენტოს მუსლიმთემსა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის შეხვედრა გაიმართა. რელიგიის სააგენტო მერაბ მიქელაძეს, რომელსაც სახლში სამლოცველო აქვს მოწყობილი, სთავაზობს ადიგენის ცენტრის ნაცვლად სოფელ იჯარეთში განათავსოს სამლოცველო ან მის საკუთრებას სახელმწიფო გამოისყიდის და მიღებული თანხით თავად სამლოცველოს მოწყობას მისთვის სასურველ ადგილას შეძლებს. ასეთი პასუხი მივიღეთ, რომელსაც ჩვენ არ ვეთანხმებით, რომ ადგილი, რომელიც კერძო საკუთრებაშია ჩემი იჯარეთში შენობა ნაგებობას აიღებდნენ სამუდამო სამმართველოს მეშვეობით და გადმოგვცემდნენ ჩვენ, იმ შემთხვევაში ჩვენ ეს ადგილი უნდა გადაგვეცა მერიაზე მაგალითად, რომელიც ჩვენთვის მიუღებელი იყო. მეორე ვარიანტი ის იყო, რომ ადგილს ჩემსას, სადაც მე ვცხოვრობ ეხლა და სადაც ლოცვა აღევლინება, იმ ადგილზე შეისყიდი და ამას ადგილობრივი ხელისუფლება და მერე მე შემეძლო რომ სხვაგან მეყიდა და ან გამეკეთებინა, რომელიც მაგით ჩვენ არ დავთანხმდით. საქართველოს სახელმწიფო და პირადად მე დღემდე 237 მეჩეთი აქვს გადაცემული მთელი საქართველოს მასშტაბით, როგორც შიიტებისთვის, ასევე სუნიტებისთვის, როგორც დასავლეთ საქართველოში, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში. სახელმწიფო მუსლიმთემს გაუზარდა ფინანსური დახმარება და წელს მათი ფინანსური დახმარება შეადგენს 4,150,000 ლარს. აღნიშნული პიროვნება და მასთან ყოფი, ასე ვთქვათ, გარკვეული ჯგუფი მუსლიმი ადამიანებისა არიან ისლამში არსებული ერთ-ერთი მიმდინარეობის სულეიმანჯების მიმართულება, რომლებიც საქართველოს მუსლიმთა სამართველოსთან არ თანამშრომლობენ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. რეკლამის შემდეგ ეთერს თეასი ჭინავა განაგრძობს სტუმრებთან ერთად. მე კი ხვალამდე გემშვიდობებით.